დღეს ზუგდიდის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში, ჯანდაცვის მსოფლიო დღისადმი მიძღვნილი კვირეულის ფარგლებში, ასოციაცია დეას ახალგაზრდული კლუბის ორგანიზებით, ჯანსაღი ცხოვრების წესსზე დისკუსია გაიმართა. ახალგაზრდების მიერ, ასევე ჯანსაღი ცხოვრების წესსზე მოეწყო ვიდეო კლიპის პრეზენტაცია. შეხვედრას ესწრებოდნენ როგორც დეას ახალგაზრდული კლუბის წევრები, ასევე სპორტისა და განათლების საკითხებზე მომუშავე ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები. ასოციაცია დეამ ჯანდაცვის მსოფლიო დღესთან დაკავშირებით დღეს გახსნა კვირეული, რომლის ფარგლებში დაგეგმილია მარათონი და მინისპედაგოგის გამართვა. დღეს შედგა დისკუსია ადგილობრივი ხელოვნების წარმომადგენლებსა და ასოციაცია დეას მიერ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლებში შექმნილი ახალგაზრდული კლუბის წევრებს შორის თემაზე ჯანდაცვის განათლების სპორტის ხელმისაწვდომობის შესაძლებლობები. დღეს არის ჯანდაცვის საერთაშორისო დღე, დეას კლუბმა გააკეთა შეხვედრა ჯანდაცვის წარმომადგენლებთან და მე გავაკეთე მოკლე მიმოხილვა და ასევე წარმოადგენენ ჩემი ვიდეო როლიკი ჯანდაცვისთან დაკავშირებით, ჯანსაღი ცხოვრება, რადგან ეს ძალიან აქტუალური არის არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში და მინდოდა პატარა წვლილი შემეტანა ამის შეცვლაში. შეხვედრის მთავარ მიზანს ახალგაზრდებისა და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებს შორის დიალოგის დაწყების ხელშეწყობა წარმოადგენდა. ასოციაცია დეას მიერ ორგანიზებული შეხვედრა შედეგის განვითარების ფონდის მხარდაჭერით პროექტ „ჩემი უფლებები, ჩემი ხმა“ ფარგლებში გაიმართა.